იყიდე უკრაინული, იყიდე უკრაინელისგან, იყიდე უკრაინელებისთვის. ასე ქვია ქართული ონლაინ მოდის პლატფორმა ფაბერის პროექტს, რომელშიც უკვე 40-მდე უკრაინული ბრენდი და დიზაინერი გაერთიანდა. Проектის პრეზენტაცია დღეს გამართება და უფრო ვრცლად პროექტის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებ. ფაბერის დამფუძნებელი გიორგი ჩუგოშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელსაც ვთხოვთ სტუდიაში შემოგვერთდეს. გიორგი, დილის. ფაბერის თანადამფუძნებელი, ასე გამოდის, ხო? კი. მოგზაურობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა მოგზაურობისთვის. მნიშვნელოვანი პროექტია. ნამდვილად. საჭირო და დროული. და მოგვიყევით ამ პროექტის შესახებ. Უფრო ვრცლად. საქველმოქმედო ხასიათის არის. კი. და ისიც აღნიშნოთ სანამ პროექტზე დაიწყებთ საუბარს, რომ ფაბერი დეკემბერში გავიდა უკრაინის ბაზარზე. ხომ ძალიან ბევრი გეგმა ჰქონდა და ბუნებრივია, ომმა ყველაფერი თავდაყირა დააყენა და ამაზეც ვისაუბრებთ. კი ბატონო. მაშინ მაქედან დავიდეთ. კი ბატონო, ლოგიკურად. საერთოდ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ჩვენ უკრაინის ბაზარზე გავსულიყავით და აი დეკემბერში უკვე ასე ვთქვათ ლაივ რეჟიმში გაეშვა ფაბერი. იანვარი იყო საკმაოდ წარმატებული თვე და ძალიან კარგი ორგანიზმის დაქონდა და ამან მოგცა ჩვენ რაღაც ისეთი ბიძგი და ამბიცია, რომ ნამდვილად ფაბერი იქნებოდა უკრაინაში წარმატებული და თებერვალში გეგმავდით ძალიან დიდ კომუნიკაცია, სადაც იგეგმავდა დაახლოებით 50-დან 70,000-მდე რეგისტრირებული მომხმარებლის მოზიდვა და აქ უკვე შეიქმნებოდა ის ძირითადი ეფექტი, რომელიც უკვე საქართველოში შექმნილია, გვეყოლებოდა ბევრი ყიდველი, გამყიდველი და ამოძრავდებოდა ფაბერი. მაგრამ 24 თებერვალს მოხდა ისეც. მოხდა და ამ მოვლენებმა ყველაფერი თავდაყირა დააყენა. ხადია. პირველი ორი კვირა მთლიანად გუნდი იყო ისე ცოტა შოკის, ისე როგორც ალბათ ყველა შოკის მდგომარეობაში. თავი საზრუნავი ჰქონდა რომ ჩვენი უკრაინული გუნდი ყოფილიყო უსაფრთხოც და უზრუნო ყოფილიყო მათი უსაფრთხოება. და როდესაც დავიჯერეთ ყველამ რომ უკრაინა ამ ყოლაფერს გაუძლებს, გადაიტანს და ჩვენი გუნდიც უსაფრთხოთ იყო ჩვენი მეგობრებიც, უკვე მათი მხრიდან წამოვიდა ინიციატივა უკრაინული გუნდისგან, რომ ეს ჩვენ გვიჭერავს ხელში ინსტრუმენტი, ჩვენი აპლიკაცია, ჩვენი ტექნოლოგია, რომელიც შეიძლება სასარგებლოდ გამოვიყენოთ და გამოვიყენოთ როგორც ხიდი უკრაინელებსა და ქართველებს შორის და დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა. ჩვენ ზოგადად არ ვფიქრობდით საერთაშორისო ვთქვათ შოპინგის და ყიდვა გაყიდვის ჩაშვებას, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი სირთულეებთან იყო თავდაპირველად დაკავშირებული, მაგრამ ეს თავარი რაც დავინახეთ ბაზარზე იყო ის, რომ უკრაინელებს აქვთ ეს ნიუთები, წარმოება გამართეს მაინც დასავლეთ და ცენტრალურ უკრაინაში დიზაინერებმა და ბრენდებმა და მათ ჭირდებათ გასაღების ბაზარი. ჩვენ რა თქმა უნდა უფრო ფართო გეგმები, მასშტაბის გეგმები გვაქვს, ხოლო საქართველოს არ გვინდა რომ შემოვიფარგოთ, გვინდა რომ უკრაინული ბრენდები მთელ სოფლიოს და რეგიონს და შემდეგ მთელ სოფლიოს შევთავაზოთ, მაგრამ პირველი რაც ზუსტად ვიცოდით იყო ის, რომ ქართული საზოგადოება, ქართული მოსახლეობა და მომხმარებელი ძალიან მხარს უჭერს ზოგადად უკრაინას და გვინდოდა თან ჩვენ აქ უკვე ძლიერი პოზიციები გვაქვს, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დაგვეწყო საქართველოსი და შევთავაზეთ ეს ჩვენი პლატფორმა და ქართული მომხმარებლების ინტერესი უკრაინულ ბრენდებს, რომლებიც ძალიან როგორც ძალიან დიდი და ინტერესება გამოთქვეს პროექტში ჩართულობის 40-მდე უკრაინელი დიზაინერი გაერთიანდა, ხო, რაღაც ამ იდეის გარშემო. ყველა, ну მე შარშენ დაახლოებით 6 თვე ვიყავი უკრაინაში, რომ პროექტი ჩაგვეშვა იქ. ვიზეც ვიოცნებებდი რომ ყოფილიყო ფაბერის პარტნიორი, ყველა არის IMC-ში, რომელსაც ახლა ჩვენ ვხედავთ ეკრანებზე. ანუ საკმაოდ ძვირადღირებული ბრენდებიც, დემოკრატიული ბრენდებიც, ყველა სეგმენტი, ყველა სეგმენტი. ძალიან კარგი. და ჩვენ გაოცებული ვართ იმ ხარისხით, რაც აქვთ უკრაინულ ბრენდებს, არიან ძალიან გემოვნებიანი, ძალიან ხარისხიანი პროდუქტი აქვთ და დარწმუნებული ვართ, რომ ქართულ მომხმარებელს ძალიან მოეწონება და იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდება და ისარგებლებს მათი, ну, შეიძლება მათ პროდუქციას და ამ შოპინგის. აი ახლა უფრო კარგად ახსნათ და ჩავშალოთ როგორ იღებ ქველმოქმედებაში მონაწილეობას. ხო, შოპინგის პროცესი არის შემდეგი. მათ ისინი ყველა ტვირთავენ უკვე თავის კატალოგებს ფაბერში. ჩვეულებრივ ქართველი მომხმარებლები როგორც ქართულ ნივთებს ყიდულობდნენ დღემდე, ისევე შეუძლიათ უკრაინული ნივთების შეძენა და ჩვენ ამას უკვე ჩამოვიტანთ უკრაინიდან საქართველოში. ამას დაჭირდება რა თქმა უნდა შედარებით უფრო გრძელი ვადა ვიდრე ჩვენი მომხმარებლები მიჩნეული არიან, იმიტომ ჩვენ ერთან ორ დღეში მიგვაქვს ხოლმე ნივთები. მაგრამ ამ დისკომფორტს როგორმე გავუძლებთ? მგონი ისეთი ამოცამულობა არ უნდა გავუძლოთ. და ჩამოტანა გვექნება უფასო ამ პროექტს ვიზასთან ერთად ვახორციელებთ და უფასო ჩამოტანის სერვისი გვექნება. ესეც იყო ამოსავალი წერტილი, რომ არ გაძვირებულიყო. მთელი პროექტის მიზანი არის, რომ მაქსიმალურად ის ხელმისაწვდომი იყოს ქართული მომხმარებლისთვის და ფაქტობრივად ის თანხა, რასაც
იყიდის ქართველი მომხმარებელი და რასაც იღებს უკრაინული ბრენდი, მაქსიმალურად დაგვეახლოვებინა და ხარჯების ან ნაწილი პარტნიორების კუთხით, ნაწილი იმის ხარჯზე, რომ ფაბერი თითქმის მინიმალურზე აყენებს თავის საკომისიოს, ფაქტობრივად ნულზე ჩამოვიყვანთ. აი, ყველანაირად ეცადეთ, რომ ხარჯები შეგვემცირებათ. ანუ შევალთ ფაბერზე, ავარჩევთ ჩვენთვის სასურველ ნივთს, შევიძენთ და ამით ქველმოქმედებაში მივიღებთ მონაწილეობას. თან მივიღებთ ძალიან ხარისხიან პროდუქციას. კი ბატონო. აი, კომუნიკაციის ნაწილში როგორი იყო დიზაინერებთან მოლაპარაკების პროცესი? ყველა, ასე ვთქვათ, პირველივე შეხვედრისას დაგთანხმდათ, ან როგორ გქონდათ მათთან კონსულტაცია? თითოეულ მათგანთან ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, მოლაპარაკება მიმდინარეობდა. ყველას ჩართული ვიყავით დამფუძნებლები, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო ეს 40-ვე დიზაინერთან, ან მე ვიყავი პირველი ხაზზე, ანანანო იყო, ძირითადად ანანოს მიყავდა ეს პროცესი და მათი მხრიდან იყო დაინტერესება ძალიან მაღალი, იმიტომ რომ უკრაინა გამომდინარე იქნება დიდი ქვეყანა, ბრენდების დიდი ნაწილი არის კონცენტრირებული შიდა ბაზარზე და მათ არ ქონდათ იმის აუცილებლობა, რომ მაინც და მაინც ბევრი ემუშავათ, რომ ყოველდღე საერთაშორისო ტრანზაქციები, იმიტომ რომ სირთულეებთანაც არის დაკავშირებული და რთული ამბავი არის. ამიტომ, როდესაც ზომი დაიწყო, მათ თავისი ბიზნესის აბსოლუტური, თქო, დიდი ნაწილი, ხო, ეს გაუჩერდათ, იმიტომ რომ იქ ახლა მოდა, ძვირფასი ნივთები და ასე, არავის არ ჭირდება. ბუნებრივია, ყველა ცდილობს, რომ თანხა დაზოგოს. ამიტომ ჩვენ მათ ერთ-ერთზე ვემუშავეთ და ყველასგან წამოვიდა ძალიან დიდი მადლიერება პირველ რიგში ქართველი ხალხის მიმართ და ასევე დიდი ინტერესი, რომ ჩაერთონ ამ პროექტში და უკვე დღეს პრეზენტაცია გვექნება საღამოს. ხო, გითხარით ამ პრეზენტაციაზეც რა იქნება, რაღაცა ფართო საზოგადოება გაიგებს ამ პროექტში. კი, სტამბაში გვექნება საღამოს ვიცაც პრეზენტაცია, ფართო საზოგადოებას მოუყვებით, რა გზა გავიარეთ, ასევე ვინ არიან ის ბრენდები, რომლებიც შემოგვიერთდებიან და ასევე გვექნება ვიდეო მიმართვები უშუალო დიზაინერებისგან, რომლებიც ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლიერები არიან და ასევე თავისი ბრენდის პრეზენტაციას გააკეთებენ. გათამაშებებიც. გათამაშებებიც მოკლედ, მოკლედ საკმაოდ დატვირთული ის გვაქვს გეგმა საღამოსთვის, მაგრამ თავარი არის არა პრეზენტაცია, რა იქნება შემდეგ და იმედი გვაქვს, რომ ქართველი მომხმარებელი აიტაცებს ამ პროექტს და აუცილებლად ახმარებით უკრაინელებს. გიორგი, უკვე განთავსებულია პლატფორმაზე უკრაინელი დიზაინერების კოლექციები და სხვა. კი, კოლექციები უკვე განთავსებულია და ყოველდღურად ემატება. გადასარე, უღრმესი მადლობა. დიდ წარმატებას გისურვებთ. ანანოს მოკითხვა. დიდი სიყვარულით ჩვენთან. შევხვდებით სტამბაში. კი, დიდი დიდი მადლობა და მადლობა იმისთვის, რომ რაღაც ეს სოციალურ პასუხისგებლობას გრძნობთ. გამორჩეული ბრენდია ფაბერი, გამორჩეული გუნდია და პრინციპში ამასაც, ამას ველოდით. ჩვენ ძალიან გულშემატკივრია. დიდი მადლობა, მხარდით. წარმატებას გისურვებთ.